ქრისტესადმი ჩვენ სიყვარულს. Ay mero Kriste unda miqvardes. Kide vimbore tu miqvars es zneoba da tu ar miqvars es uzneoba ki arari. Ukholot ese martivat arari. Aramet es aris amas aks ontologiuri saphudzveli, anu zalyan sigrmiseuli, arsobrivi saphudzveli, romelis adamianis arsebis saqisebs ekheba. Anu es nishnavs imas rom merom Kriste miqvardes es ძალზედ ბუნებრივი მდგომარეობა და მე რო ქრისტე არ მიყვარს ეს აბსოლუტურად არაბუნებრივი მდგომარეობა. ღმერთმა საკუთარ სხეულად განიკუთვნა ადამიანური ბუნება. რათა სამყარო განეღმრთო, რომელსაც ქმნის, სამყაროს ქმნის განხთობისათვის, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ყველაფერი უნდა განიღმრთოს. ადამიანი განიღმრთოს უფრო სწორედ და სამყარო შეიცვალოს. ეს ღმერთი ამისთვის ქმნის სამყაროს. ეს არის სრული ბედნიერების საფუძველი გონიერი ქმნილებებისა. Ანუ ღმერთი რო სამყაროს ქმნის, სანამ სამყარო შექმნის და სანამ ადამიან შექმნის, მანამდე იდეურად თავის ცნობიერებაში მან განიკუთვნა თავისთვის ეს სხეული, ეს ბუნება, ეს სული და სული და ხორცი ადამიანური. ამის მიხედვით შექმნა მან, ამის მიხედვით შექმნა მან ადამიანი. რომელშიც დაიბადა ამ ადამიანთა სამყაროში იბადება ყოვლად წმინდა ღვთისმშობელი მარიამი. Anu, ყოვლად წმინდა ღვთისმშობელი მარიამი უკვე ქრისტეს მსგავსია, როგორც ყველა ადამიანი. ადამი შეიქმნა უკვე ღმერთის ქრისტეს განკაცებული ღმერთის მსგავსად, რომელიც ჯერა განკაცებული. Და თავისი მსგავსისაგან მიიღო დედა, შეიძლება თავისი მსგავსისაგან უკვე შექმნა საკუთარი დედა. დღეს ვთქვით, როგორ სიღრმისეულად საუბრობენ წმინდა მამები, მათ შორის წმინდა ნიკოლოზ კავასილა, ის რომ ადამიანი ჩვენ რომ ვართ ასეთები და არასხვანაირები. ეს ღვთის გეგმა სამყაროს შექმნა. მან იცოდა რომ ჩვენ ასეთები უნდა ყოფილიყავით. Და ასეთისაგან უკვე ჩვენ მისი მსგავსნი ვიყავით, ასეთისაგან მან შექმნა საკუთარი დედა და მიიღო მისგან სხეული. ქრონოლოგიურად ესე დალაგა. ეს ნიშნავს სწორედ იმას, რომ ჩვენი ღვთის ქრისტესადმი დამოკიდებულება, ჩვენი ქრისტესადმის სწრაფვა, ჩვენი დაუკმაყოფილება, დაუკმაყოფილებლობა აბსოლუტურად ყველაფრით სამყაროში, რაც არ უნდა გქონდეს, რა წარმატებებსაც არ უნდა მივახციოთ, ჩვენ ვიხრჩობით დაუკმაყოფილებლობით, როგორც ასეთ. ეს არის არცეთი წარმატება ამ სოფელში და არცერთი სოფხედელობა, მათ შორის ფილოსოფიური და გინას რელიგიური, არ აკმაყოფილებს ბოლომდე ადამიანს. ადამიანი ვერ წყვეთს აი ამ შიმშილს, იმიტომ რომ მას ქრისტე უნდა. ერთადერთი, სადაც შეიძლება ადამიანი განძღეს, ეს არის ჭეშმარიტის არწმუნოება ქრისტიანული. ოღონდ ისიც იმ შემთხვევაში, თუ მას სულის მდუღარება ექნება. მოუკლებელი ლოცვა. ხოლო ამის შემდეგ მოდის მასთან მარადიული სიხარული, როგორც პავლე მოციქული ამბობს.